დაბრუნდით ეთერში და ახლა წარმოგიდგინოთ გაცემის მეორე ნაწილში ევროტურნირებზე მონაწილე კიდევ ერთი ქართული კლუბი, ეს არის გორის დილა, რომელსაც აი სანამ შემოვიდოდით სტუდიაში, ვლაპარაკობდით, რომ მართლა ძალიან სერიოზული მეტოქე შეხვდა ფინური კუოპიოს სახით, თუმცა ამ შემთხვევაში ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენი ფეხბურთელები და ჩვენი კლუბის მოთამაშეები იმედიანად არიან განწყობილი და შეძლებენ აი ამ ბარიერის გადალახვას. მე მინდა სიამოვნებით წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგი სტუმრები, ეს არის ვანო ხორბიაშვილი, გორის დილას სპორტული დირექტორი და ამ გუნდის ფეხბურთელი ნუგზარ სპანდერაშვილი. მათ ძალიან დიდ მადლობას გადავხდით სტუდიაში მომზანებისთვის და პირველ კითხვასაც ბარე ვედავსვამ, როგორ ფორმაში ხვდება გორის დილა და როგორი განწყობით ხვდება კუოპიოსთან შეხვედრას? ბარემ დავამატებ, რომ მეტოქე სერიოზულია თუნდაც იმიტომ, რომ შარშან კონფერენს ლიგაზე ამ გუნდმა სამი ბარიერი გაიარა და პლეიოფამდე მივიდა და ერთი ნაბიჯი დააკლდა უნიონ ბერლინთან წააგო. თორემ მანამდე საკმაოდ სერიოზული მეტოქეები დაამარცხა, ეს იყო უკრაინული ვორსკლა, ყაზახეთის ასტანა, ასე რომ მეტოქე სერიოზულია და შესაბამისად როგორია ჩვენი გუნდის განწყობა? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ძალიან კარგია, რომ ჩვენი სანამ ტურნირი დაიწყება ესე განვიხილავთ, ხვდებით, რაღაცა უფრო მაყურებლისთვის გასაგები რო იყოს, რაღაცას ისეც ვიტყვით, რომ ჯერ ერთი რომ გავაგებინებთ, რომ ჩვენ თამაში გვაქვს და გორში კი ყველა მიცის, მაგრამ ქვეყანაში. ამიტომ რაც შეეხება ახლა ჩვენს მდგომარეობას, ძალიან ნორმალურად ჩვეულებრივად ვემზადებით და სანანი მარცხი განვიცადეთ ბოლო თამაში, მაგრამ დღეს ჩათვლით, სულ ვცდილობთ ახლა გამოვიტანოთ ანალიზი და რაც შეიძლება მალე დავივიწყოთ ეგ თამაში და ჩვეულებრივად ქუთაისთან მარცხს საუბრობ, გულისხმობ და ვფიქრობ ნორმალურად ავართ მომზადებულები, ვემზადებით და ნახოთ ყველაფერს გვიჩვენებს მინდორი. Ну, знаешь, с ქუთაისთან მარცხი ახსენა ბატონო, ანუ ბატონო და გონებაში ხო არ ქონდათ ფეხბურთელებს უკვე ფინალებთან მატჩში და ცოტა ხო არ მოდუნდით ან ძალები შეინახეთ ფინალებთან მატჩისთვის, თუ არ გამოიწვია ეს მარცხი? მანამდე გორის დილას 6 მატჩში არის წაუგებელი სერია ქონდა, ესეც აღნიშნეთ. კი, ნამდვილად პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. ტორპედოსთან მათ რაც შეეხება, ვერ წავიდა ისე როგორც დაგეგმილი ქონდა იქ პირველივე ტაიმში, კაცნაკულები დავრჩით, მე რამდენიმე უპასუხო გოლი მივიღეთ, მაგრამ თითქოს გენერალური რეპეტიცია უნდა ყოფილიყო ამ თამაშამდე, კუპთან თამაშამდე, მაგრამ სამწუხაროდ არ წაგვივიდა თამაში, გოლები ვერ გავიტანეთ, მაგრამ ას რაც შეიძლება სწრაფად უნდა დავივიწყოთ ახლა ეს თამაში, რადგან ძალიან მნიშვნელოვანი თამაში გვეუდება, ორი პირველი გასვლა, რაც კარგია, რომ პირველი გასვლა გვაქვს, რადგან იქ ბევრი ფაქტორია, მაგალითად ის, რომ ხელოვნურ საფარზე თამაშობს კუპსი და აი ეს ფაქტორი ჩვენ გამოცდილება გვაქვს, რადგან ჟილინა წინა შესარჩევში ჟირინო ყავდა მეტოქე და ისიც კი და ისიც ხელოვნურ საფარზე თამაშობდა. იქაც ბიჭებმა აკლიმატიზაციის პრობლემა ჰქონდათ და ვერ შეეწყვნენ, ასე ვთქვათ, დიდი ანგარიში დამარცხდნენ, თუმცა გამოცდილება ყველაზე კარგი მასწავლებელია და ვფიქრობ, რომ ეხლა პირველი ეტაპი, რომ პირველი თამაში გასვლაზეა, უკვე კარგია, რადგან ამ ფაქტორს გადავლახავთ და სახლში მე უკვე უფრო მზად დავხვდებით, რა თქმა უნდა, გასვლაზე ყველაზე მნიშვნელოვანი თამაში გვექნება და იქიდან კუპსი ძირითადად სახლში კარგად თამაშობს, სტაბილურად თამაშობს რა. და არ გასვლაც არ არის ცუდი გუნდი, მაგრამ ძირითადად სახლში ეს ფაქტორი, ეს ხელოვნური საფარი მაინც მოქმედებს, რადგან ჩვენ ჩემპიონატში ხვაგრძელული არ არის ეხლა ხელოვნურ სტადიონზე არავინ არ თამაშობს. და ვემზადებით მოკლედ, რომ პირველივე თამაში ღირსეულად გამოვიდეთ და კარგი შედეგი ჩამოვიტანოთ საქართველოს და აქ უკვე მე ვიხედავთ საქმეს. კი, გიორგი, თქვა რომ კარგი გუნდია. ეხლა ნუ რო გადავხედოთ იმას, რაც შარშან გააკეთეს, ნუ წარმოგვიდგენა გვაქვს, რომ ჯერ ერთი ფინური ფეხბურთი არ არის ცუდი, თვითონ ნაკრების კარგად თამაშობს, რაღაცა გარკვეული ისინიც აქვს, აგერ ევროზე იყო, ევროპის ჩემპიონატზე იყვნენ, ხო, რა თქმა უნდა. და აი თქვენ გასაგებია, რომ პრესიდან ნუ რაღაც ფრაგმენტებიც ნალახი, წარმოდგენა გაქვთ ანუ ამ გუნდზე, აი როგორ თამაშობს, როგორი ტაქტიკით, როგორი? ხო, მე ეჭვი მაქვს, არ მინახავს, ვერ დავდებ თავს კუპსის თამაშები მინახავს შეიძლება, მაგრამ ვალაკარია მწვრთნელი, რომელიც თამაშობდა ბრიტანეთში, მოზერვოლში იყო, დერბიში იყო, ბრიტანული სტილი ხო არა აქვს თავის თამაში, გუნდის თამაში შეკეთებას? ეხლა რა არის იცით, დეტალურად განვიხილავთ უკვე ჩვენ, ესე ვთქვათ, ჩვენი დამფუძნებლები იცით, რომ ისრაელიდან არიან და მათ უკვე მოგვიმზადეს ჩვენ ყველანაირი ეს გუნდი, ამ გუნდის
გარჩევა აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე არის ეს ყველაფერი გაშიფრული და მწვრთნელებს აქვთ უკვე და მუშაობენ ამაზე რა. ხა აი დეტალურად სწავლობენ ყველაფერს. და ამაზე არის ფიქრეთ რომ აი ადრე იყო მაგალითად აი ჩვენ დროს ეგეთი რამე იყო მაშინ დიდი ინფორმაცია არისო და ხანდახან ძველები დადიოდნენ ან მეორე ძველი ან ვიღაცა სანახავად მაგ გუნდის შოლთესრებოდა. ხო, ოპერატორიც ვიყავდა ზოგიერთ გუნდს იღებდნენ თელ თამას მე არჩევდნენ დეტალურად და ესე შემდეგ. რა საკვირველია მე მაგალითად მეც კი მეფიქრია და ვფიქრობ, მაგრამ ეხა იმდენად წავიდა ეს უკვე ეხა ყველა თამაში აბსოლუტურად დევს ეხა ჩვენ მიიცით თანამშრომლობთ ინსტატთან. ინსტატის აი ყველანაირი გარჩევა არის აბსოლუტურად ყველა თამაში დევს და ჩაულებრივად შეგეც თუ გინდა გარჩევა და თუ გინდა რომ ანუ ვიდეოც არის და სტატისტიკური ყველაფერია აბსოლუტურად დაყვანილია თითოეული ფეხბურთელის კიდევ რაღაცა ქვემოთ სულ ყველაფერი პროგრამაა კი მაგრამ მაინც თვალით რო დანახული შენი თვალით რო ნახავ თქვენ დროს ხო იყო ესეთი მოსაზრება რომ ჩადიოდა მწვრთნელი აქედან და იმათმა დაგვიმალეს თამაში და ბოლომდე თავის შესაძლებლობები არ გაჩვენეს. ესეთებიც მომისმენია ხოლმე ხო? არა, ეგეთი რამე გამორიცხულია ხო. გინდა მე მაგალითად ვიყავ ერთხელ ვლადიკავკაზში რომ მუშაობდი, ლივერპულში ხვდით UEFA-ს თაზე. და მე გავფრინდი იქ ლივერპულში და ვნახე მაგათ თამაში უიმდონს ეთამაშებოდა, თელი თამაში ვნახე და ну ძალიან ისეთი შტაბის თილება დამჭა როგორ თამაშობენ, მაგმანამანი თამაშობდა მაშინ და кай ფეხბურთელები, აი როგორ არიან. მაინც ახლა იმაში რომ ნახავ ახლა რა პროგრამასაც ამბობ, ხო? იქ ფაქტიურად ყველაზე кай მომენტებს ანახებენ, თქვა. არა, თელი თამაშებს დევს. ყველა თელი თამაში დევს, აბსოლუტურად ყველაფერი დევს. ბატონო თელი თამაში თავიდან ბოლომდე, თქვათ მარტო თამაში, თვითეული მომენტი, შეტევის პროცესი, დაცვის პროცესი, ეს სულ ყველაფერი, ეს სულ ყველაფერი და ამის გარდა კიდევ ხო ჩვენმა დამფუძნებლებმა კიდევ დაი ისინი რა ქვია. კი, კი, აი ვინც მაგეებს აკეთებს აბსოლუტურად აი დიდი გუნდებისთვის და იმისთვის აი ესეთი გაშიფრული ყველაფერი გვაქვს და აბსოლუტურად ზათახართ ყველანაირად აუ ზათავ უნდა და თამაში უნდა ჯგუფში რო შეხოთ მე რა შეიძლება უკვე ჯგუფში გამგზავრება რა საკვირველია ჯგუფში თუ შევალთ აუცილებლად ჯგუფი ვახსენე და რამდენად შორსმავალია ლევანდელ ტურნირებზე გორის დივა გერმები ნუ რა საკვირველია ხა ყოველას ფიქრი ეს არის რომ ჯგუფში მოხვდეს და არა მარტო ჩვენი და არამედ თლიანად ქართული ფეხბურთის ამ ბოლო ხანებში ძალიან მოგვაკლდა ეს ამბავი მაგრამ აი მე თუ მკითხავთ პირველი ჩემი აზრი და ჩემი გონება და ჩემი ფიქრი არის ეს პირველი ეტაპი როგორმე დაუძლიოთ და მე ნახოთ მე კიდევ ნორმალური გუნდები შემოგებულს ხვდებით კიდე და რა ვიცი ნახოთ პირველი აი ჩვენი ფიქრი არის ეს რომ პირველი ეტაპი დაუძლიოთ თორე ხა ჯგუფში კიდევ გამემეორე ყოველას უნდა მაგრამ ჯერჯერობით მოდი აი ესე ვთქვათ რომ ეს ძლიერი გუნდი იქნება დაუძლიოთ ნუ და თქვენი აზრი ასეთია ამ ჩემი აზრი პროგნოზებთან დაკავშირებით დი ახლა თქვა უნდა პატარ-პატარა მიზნები დიდი ბიზნესკენ უნდა წავიდეთ ანუ თავიდანო ეხა ჯგუფში შესვლაზე არ უნდა ვიფიქროთ ჯერ ეტაპობრივად უნდა ვიფიქროთ პირველი ეტაპი მეორე ეტაპი მესამე ეტაპი და მე უკვე ჯგუფში შესვლაც თავდაჯერებულებლად როცა ვიქნებით უკვე მზად ვიქნებით რომ ჯგუფში შევიდეთ ჯერჯერობით ეს ერთი ეტაპი გო განსახახი და შემდეგ უკვე შევხედოთ რა და როგორ იქნება როდის მიემგზავრებით ფინეთში ხუთში მიემგზავრებით დილით რა ანუ 4-5-ის ღამეს და ანუ შუჩი ათამაში ხო პრინციპში? კი, ხუთში. ჩარტერული რეისით თუ? არა, ჩვეულებრივი რეისით მე მგზავრებით. დიდი განსხვავება დროში არ ყოფილა, როგორც გამოვიანგარიშეთ, იმ ჩარტერსაც თავისი მინუსები აქვს და ესეც ჩვეულებრივად 1 საათის გადაჯდომა გვიწევს და ჩვეულებრივად ეგრევე ჰელსინკში ვართ. ბანო, გორი არის საფეხბურთო ქვეყანა, ეგ ვიცი ჩვენ. საფეხბურთო ქალაქი და ძალიან დიდი ფეხბურთელები იყვნენ თქვენთან. და სერიოზული ფეხბურთელები თამაშობდნენ მარტო თენგიზა ბურჯანაძე რო აიღო ჩემი მეგობარი ეგ რას ნიშნავდა მაშინ საშორის პატიჟებდა თბილისის დინამოში და არ წამოვიდა რატო იმიტომ რომ მესხი თამაშობდა მეტრეველი თამაშობდა ბარკაია თამაშობდა დათუნაშვილი ეს состаვი იყო და ვერ მოხდებიო აქ ძირითადში და ამიტომ არ წამოვიდა თორე თბილისის დინამო შეიძლება გამოჩენილიყო ეს დიდი გორელი ფეხბურთელი ეხლა როგორი დამოკიდებულება გორში ჩვენ ნაკრების არჩევილი არ გითხო, იმიტომ რომ წინა
სტუმრებსაც ვკითხეთ, იმიტომ რომ წარმატება აქვს. თქვათ, მინიმალური ჯერჯერობით, მაგრამ ველოდებით, რომ ეს მაქსიმუმში გადაიზრდება და უფრო დიდ გამარჯვებებში. აი, როგორ უყურებენ გორელები თქვენი გუნდი, თქვენი ფეხბურთელები ნაკრების თამაშს? ორივეს თამაშს ეგეთი კითხვა. Ну, ახლა ნაკრები, მე ვფიქრობ, მთელი ქვეყნის სახეა რა, რამე ხა არა მარტო გორში, არამედ მთლიანად საქართველოსში. მე არ მეგულება ადამიანი, რომ არ გულშემატკივრობდეს ჩვენს ნაკრებს. მით უმეტეს, აგერ აი ესეთი ძალიან დიდი წარმატებაა. Мы фикроп ეხა ისტორიულად რო გადავხედოთ, ძალიან ცოტა ის იყო ხოლმე, რომ 2-3 თამაში ზედიზედ მოგვეგოდა რაღაცა და ეხა ესეთი ამხელა სერია გამომცხარი და პლუს ამას გულსუხარია ის, რომ ძალიან დიდი პოტენციალია თვითონ გუნჩი. არის, რა ვიცი, 2-3 ადამიანია ერთ ადგილზე და კიდევ შეიძლება რომ მოიძიონ, კიდევ რამდენიმე ადგილზე 4-5 და 5-იც იყოს რა, მაგრამ აი და ყველა არის რაღაც განსაკუთრებულად და ერთ მოშიცაც შეკრული და მე ვფიქრობ რომ წვნელმა იპოვა ოქროს შუალედი რა, სულ ყველა ფერთან ერთად და შედეგიც აგერ გამოჩნდა. ხა ჩვენ ქართველები ყოველას მოხსენება რომ ნიჭიერი ხალხი ვართ, უბრალოდ გვინდა რომ კალაპოჩი რო ჩავდგებით და რეჟიმში, მე ვფიქრობ რომ შეიძლება რომ დაან დიდ წარმატებებს მივახცეთ. დისციპლინა არის აუცილებელი სათამაშო. ეგ არის, ეგ არის მთავარი და ალბათ აი ეგ არის უკრო შუალედი, რაც მწვრთნელმა იპოვა ფეხბურთელებში. უბრალოდ თქვენი თამაშია დასაკოპრი ნაკრებში, ახალგაზრდულ ნაკრებში თამაშის გამოცდილება არის გონებაში პირველ ნაკრებში? დი, რა თქმა უნდა, ჩემი მთავარი მიზანი პირველ ნაკრებში თამაშია. კარგ განწყობაზე არიან, კარგად მიდიან, ქვეყნის წარმატება არის პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მათ შეუძლიათ რომ ძალიან დიდი სიხარული მოუტანონ ქვეყანას, რა ძალიან მნიშვნელოვანია. და ვფიქრობ რომ ანუ კარგია ის რომ რამდენიმე უნივერსალური ფეხბურთელი იყოს, შეუძლიათ რამდენიმე პოზიციაზე თამაში. ასევე კარგია რომ ეროვნული ლიგის დონე მაიწია და უკვე ეროვნული ლიგიდან სისტემატურად ხდება გამოცხადება ფეხბურთელების და ეს უფრო დიდი мотиваცია არის, უფრო იზრდება საქართველოს ჩემპიონატი ამით. და ძალიან დიდ წარმატებას უსურვებს საქართველოს ნაკრებს, რა თქმა უნდა, იმედია ძალიან დიდ მიზნებს მიუღწევს და კიდევ უფრო დიდი სიხარული ექნება ქვეყანას ჩვენი ნაკრებიდან. ხო, ეროვნული ლიგის დონის ამაღლება ახსენა ნუგზამა და ბატონო, ანუ თქვენი შეფასება აი აქამდე წლევანდელ სეზონში გორიზდილას გამოსვლის და საერთოდ საქართველოს ჩემპიონატის დონის? რა ვიცი, ხო დონე გასაკვირველია ხა. აი როგორ არის, იცით, მე ესე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში რა, ხა რაც დრო გადის ხო ყველაფერი რაღაცა უფრო უკეთესობისკენ მიდის. აი ესე რომ ხა ეს ჩემპიონატი ისეთი გახდა რომ შეიძლება გაუტოლოთ ევროპულ ჩემპიონატს, არა, მაგრამ იგივე ფეხბურთელები არიან ერთადერთი. აი გამოაცოცხლა ყვარაცხელიას და დავითაშვილის ჩამოსვლამ, აგერ კვერკელია იყო და აი ესეთი რაღაცები, გამონათებები აუცილებლად სჭირდება ჩვენს ჩემპიონატს, რომ მაგითი ამაღლდება, მე ვფიქრობ, ჩემპიონატის დონე, როცა ფეხბურთელები იქნებიან. აი წარმოიდგინეთ თქვენ, რომ ერთმა ფეხბურთელმა ის გამოიწვია, რომ თბილისის დინამოს სტადიონზე 25000 მაყურებელი მოვიდა დინამო თბილისის და ბათუმის თამაშზე, ხო? და აი რო იძახიან, რომ ხალხი არ და ხალხი იმით არ დადის, რომ ფიქრობ, რომ ფეხბურთელი როცა იქნება ყველგანიულიან და სტადიონებიც გაივსება და ყველაფერი იქნება. ამიტომ ვფიქრობ, რომ ამაღლებული ჩვეულებრივად ნორმალური ჩემპიონატი გვაქვს და პლუს ამას კიდე აი ეს შეფუთვამაც კიდე ძალიან მაგარად იმოქმედა რა. აი მაგალითად გორში სტადიონზე ხალხი სულ არის. იმიტომ არის რომ გვიან არის თამაში, განათებაზია. მე რო შეხედავ, რო არიწოდი რომ საქართველოს ჩემპიონატია, შეიძლება აუ ეს რაღაცა кай ჩემპიონატი, кай ქვეყნის ჩემპიონატი. საერთოდ ეგრეა, ისეთი ის არის რა. ეხლა 3 საათზე რო დაიწყებ და 5 კი რო გადაზდის და 2 ადამიანი რო არის სტადიონზე, აბა რა ის იქნება. და აი ესეთი მომენტებია, მე მაგალითად აი აქედან დაიწყო ჩვენი აი საქართველოსში აი ეს ფეხბურთის უკვე სვანაერი ხედვა, სვანაერი დანახვა და სვანაერი მომზადებაც არის ეხლა ჩვენ თვითონაც ფეხბურთელი რო ხარ. განათებაზე და კარგ მინდორზე როცა გიწევს თამაში, გამოდიხარ და უფრო ჟილკიანად ხარ, უფრო მაგრად თამაშობ და თან მით უმეტეს ხალხი როა. ხო, აი კვარაცხელიას ფაქტორმა რა თქმა უნდა იმოქმედა, მაგრამ ეს
ვიცით რომ დროებითი ამბავი იყო და რომ არა ის ცნობილი მოვლენების პირდაპირ წავიდოდა რუბინიდან სიტყვაზე ნაპოლიში. არა და ის გარაცხელი ადრე სანამ რუბინში წავიდოდა და გაიცნობდა ყველა იყო საქართველოს ჩემპიონატში, ხო? რუსთავში თამაშობდა. ახლა არსებული ფეხბურთელებით და დავაინტერესოთ მაყურებელი და აი ამ ხრივ არიან რატომაც არა? კი, არიან. ახალი გარაცხელები და ის დაწესებული არიან ახლა ხო საქართველოს. ძალიან ბევრი იმითო თქვი რომ ახლა იმ მანაც რო შეხედოს ხო გააჩნი ახლა თქვა სკაუტი უყურებს ხო? აი თქვა გორიზილა სამაშია და სიტყვაზე გორიზილა დაუშვათ ბათუმის დინამო თუ ქუთაისის ტორპედო თუ ვინც კიდე ისიყოს ხო? რომოა სკაუტი რომ დაინახოს ატმოსფეროს ის ფეხბურთელი სვანაირად თამაშ სვანაირად ჩანს რა. ანუ აი თქვა თან წავიდა ბრაზილიელი ხო? კი. და რატო წავიდა და ვაგნერ გონსალესში. ვაგნერ გონსალესში ჩვენ სამწუხაროდ ესეთი ფაქტი მოხდა რომ ჩვენ შეთანხმებულები ვიყავით კონტრაქტით, მაგრამ პუნქტი იყო კონტრაქტს დაარღვევ და რაღაც თანხა უნდა გადაეხადა და აი მაგ პუნქტით ისარგებლა და გადაეხადა ჯარიმა და წავიდა. ანუ სხვა გუნდმა იყიდა რა, ესე რომ ვთქვა რა. რა ეგ კარგი ძალა იყო თქვენთვის. მითუმეტეს ამ ეტაპზე და ვიმე ფიქრობთ რომ კი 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 მოიყვანეთ. კი კი კი, აბარა რა, მუშაობთ მაღაზე. ეხლა აი მაგალითად ჩვენ უნგრეთის ბუდაპეშტიდან დავიმატეთ ტიერი გალე, ესეთი ფეხბურთელი ახალგაზრდა ძალიან პერსპექტიული ფეხბურთელია. რა პოზიციაზე? მარცხენა შემტევია და 10 ნომერზეც და იქით აი წინა ხაზის ფეხბურთელია. კი, ძალიან კარგია, ხვალე უკვე შემოგვიერთდება ჩვენ და ეხა არ მინდა რომ თქვა და ორ ფეხბურთელთანაც უკვე თითქმის დამთავრებულია მოლაპარაკება და საიდან არის ფეხბურთელი? საიდუმლო. საიდან არიან და ერთი ეროვნება კი, ერთი საფრანგეთის მეორე ლიგაში თამაშობს და ერთი ბრაზილიელი. კარგია. ეს თვითონ ეს გონსალოში საწავიდა ვაგნერ გონსალესი, რომ მოგვიწვა. მაკედონიაში. მაკედონიაში წავიდა. ეგ ამჯობინა ვითონ? ნუ ეს მე ვფიქრობ, რომ იცით, თუ გინდა ევროპასთან უფრო ახლოს არის რა და მართლა გითხრათ, მე სამადლობელი ვარ და მადლობას უხდი ჩვენთან გაწეული შრომისთვის და წარმატებებს უსურებ. უბრალოდ მან ისიც გამოთქვა, რომ არ უნდა დაწასულა რა სიმართლე თუ გინდათ და მარა ნუ მოიდა ეს მენეჯერი და რაღაც ხო იცით მაგ დროს ადამიანები აგენტებმა თავისი გაიტანეს და ნუ დამფული რომ გადაიხადეს და რაღაცა და წაიყვანეს. თორე თვითონ ძალიან კარგად გზნობდა აქ თავს და მე წარმატება მინდა უსურვო სადაც წავიდა. თქვენი კლუბის ერთხელ იყავი ჩვენ გადაცემაში და მაღაზია ვილაპარაკეთ განვითარებაზე. დიახ, უფრო კიდევ მაღაზია არის ან თქვენი სპონსორები განვითარონ და უფრო გასაკვირველია. უფრო ისე სერიოზული კლუბი გახდეს. კი ბატონო. კი, ახლა აი ესე რომ ვთქვა შარშანდელთან უფრო შედარებით წელს ვცდილობთ რომ უფრო კარგი გუნდი ჩამოყალიბდეს. რა არის იცით, ვფიქრობ ყოველას გვინდა რომ ჩვენის ფეხბურთელები აი შევინარჩუნოთ, რომლებიც უკვე წარმოადგენენ ჩონჩხს გუნდისა რა და ეხა წვრთნელიც ისეთი მიმართულებით მიდის რომ ამ წვრთნელთან ეხა ერთ დღეში და ორ დღეში ვერ ჩამოყალიბდები და თავისი შეხედულება აქვს და აქედან გამომდინარე ამ ფეხბურთელებსაც მაგ მიმართულებით ვიმატებთ. და რასაკვირველია, ხა განვითარება არ გინდა და თუ განვითარების გზაზე არ მიდიხარ, არაფერი. ხა აგერ ერთი მინდორი კიდე დავიმატეთ ინფრასტრუქტურას, რაც შეეხება მერიასთან ერთად, მერიას დაგვეხმარა და ერთი კარგი სავარჯიშო მინდორი უკვე დაახლოებით სექტემბერში შევა. ქურთასადმე ახლოს ჩვენი სტადიონის უკან უკვე ჩვენთვის სავარჯიშო მინდორი იქნება, გარდა იმისა რომ ქართული. ხო, იმიტომ რომ ინფრასტრუქტურაზე ყველა ლაპარაკობს ფაქტიურად. ნუ შეიძლება ეგ თუ არ არის ხა ორი კლუბის გარდა ყველას ეგ დიდი პრობლემა აქვს. მარტო კლუბებს კი არა, მთელ საქართველოსში გინდა ბავშთა სკოლები, გინდა მეორე ლიგის გუნდები, გინდა მესამე ლიგის გუნდები, ყველას დიდი პრობლემა არის ეს. რაც უფრო მეტ მინდორს გააკეთებ და უფრო ისა, რა თქმა უნდა, თქვენი მოგება ეს ყველაფერი. კი, კი, აბარა, სადმე ხო უნდა ხა თვითონ მინდორიც, ჩვენ მინდორი მოგიხსენებათ, ჩვენ თამაშობთ, ნაკრებები ახალგაზრდური ქალების ფეხბურთი, აგერ საბურთალოს უმასპინძლებს, აგერ სამურთალოც კიდე უმასპინძლებს იქ UEFA-ზე კიდე ორი თამაში და ეს მინდორი ვერ გაუძლებს ფიზიკურად, თუ აი ეს პატარა ეს სხვადასხვა მინდორები არ შევაშველეთ. რა თქმა უნდა. ხო, ჩვენ ამ თემაზე სხვადასხვა უფრო ხშირად ვსაუბრობთ მენეჯერებთან, მწვრთნელებთან და აი ფეხბურთელის აზრით საინტერესოა, ნუ გზა რა, აი საქართველოს ჩემპიონატში მოთამაშე ფეხბურთელისთვის, აი რა არის თავარი პრობლემა? ან
ვარის დადებითი მხარე არის. საინტერესოა თქვენი აზრი ამასთან დაკავშირებით. დადებითი მხარე არის ის, რომ მაგალითად აკრძალული რომ არის ხელოვნურ საფარზე თამაში. რა თქმა უნდა, ეხა ის ცოტა ისე არის UEFA-ზე, ეხა გვიწევს ხელოვნურზე თამაში. მოემზადებით, რა თქმა უნდა, ხელოვნურ სტადიონს. მაგრამ ეს რო უკვე წინ წავედით, რომ უკვე ბუნებრივ სტადიონზე, ასევე ეხა კარგი არის, რომ ყურებადობა გაიზარდა. გულშემატკივარი ძალიან დიდ როლს თამაშობს. დარწმუნებული ვარ, ჩვენ სახლის თამაშზე გაიუსება სტადიონი და მაგაში დარწმუნებული ვარ, რადგან გორში გულშემატკივრობა არ იშლებათ და ეს არა მარტო გორის წარმატება იქნება, მთლიანი საქართველოს წარმატება იქნება, რა თქმა უნდა. და გულშემატკივარ ზოგადად ატმოსფეროს ქმნის, საფეხბურთო ატმოსფეროს ქმნის რა, ატმოსფეროს გარეშე არ გამოდის სანახაობრივი ფეხბურთი. და უარყოფითი, ნუ ხოიდე უშუალოდ თქვენ რა პრობლემას აწყდებით სიტყვაზე საქართველოს ჩემპიონატში თამაშისას? რამე ისეთი დისკომფორტი თუ არის ასეთი რამე? არა, რამე ხა ისეთი დიდი დისკომფორტი არაფერი არ არის, სიმართლე რომ გითხრათ. მაგრამ შეიძლება უფრო და უფრო წინ წავიდეთ და ანუ განვითარდეთ. განვითარების პროცესში არის საქართველოს ჩემპიონატი ხა ჩართული და განვითარებადია. და კარგია თუ უფრო და უფრო მაღალ წერტილებს მიაღწევს ან განვითარებაში და უფრო და უფრო გაიზრდება, ასე ვთქვათ, ჩვენი ჩემპიონატი. სასიამოვნო იქნება ყოველთვის. და ამ ჩემპიონატში ბატონო ანუ უშუალოდ ჩვენს ეროვნულ ლიგაში გორის დილას თავარი მიზანი ევროტურნირებზე მოხვედრა, სამეულში შესვლა. კი, ნუ აი. ვივარაუდეთ და ვივარაუდეთ და მე მგონი სასწაული. კი, ადრე, კი, ადრეც ჩვეულებრივად ჩვენი ამოცანა ეგ არის, რომ სამეულში მოხვდეთ. ნუ გასაკვირველია, სამო წინა წელს მოხვდით მესამე ადგილზე და ამჟამადაც მესამე ადგილზე ხართ. ამჟამადაც მესამე ადგილზე ვართ. ხო, ჯერჯერობით ვართ. ხო და ფიქრობ, რომ შეიძლება მეორეზეც რატომაც არა, რომ გავიდეთ თავი სამეულში. აი სამეულში გვინდა რომ მოხვდეთ. ესაა მოსაგერტი თამაში ნაკლები და ეთიკულით. ხო, დაკარგული ხულით არის ალბათ. დაკარგული ხულით წინ არის. აი ქუთაისში რო არ წაგეგოთ. იქნებოდი ძალიან ბედნიერად. კი, ძალიან გვინდოდა რო არ წავგეგო, მაგრამ და სეზავ კი ფეხბურთი მაგით არის კარგი, რომ შეიძლება არ ფიქრობ რომ წააგება, აგებ, არ ფიქრობ რომ მოიგებ. არა, ქუთაისი ძალიან ხა სხვათაშორის გამოასწორეს თავის თამაში იპოვეს და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი გუნდია ეს, ჩვენ ცუდ გუნდთან არ წაგვეგიან ამდენად. კაი გუნდი. ეხლა იქ გამოსტილი წელი მივიდა და დენელა დაალაგებს ეხლა, რა თქმა უნდა. ამდენი წაგებას არ შეიძლება. ხო, მეც მინდა ვთხოვო, როგორც წინა სტუმრებს, აი ნუგზას რომ მიმართოს უკვე ვიცის წინასწარ რომ გაიუსება სტადიონი, მაგრამ ქართველ და გორელ გულშემატკივარს მიმართო კოოპიოსთან დაპირისპირების მე კუპიოს ვიძახე, თქვენ კუპს დამშოლოდაკ. კუპი ქალაქია. ხო, კუპი ქალაქია. კუპიოს კუპს არის, ხო. ფინელები. კი. გულშემატკივრის ფაქტორი ძალიან დიდ მნიშვნელობას შეიტანს ამ თამაშში. რადგან მე-12 მოთამაშია მოხსენებად ფეხბურთში გულშემატკივარი, დარწმუნებული ვარ რომ გორში არესებად, ვიცი რომ არესებად გულშემატკივრობა. არა მარტო გორელები დარწმუნებული ვარ, სხვა ქალაქებიდან იქნებიან იქ მაყურებლები და ერთი დიდი სიხარულით ვიზეიმებთ ჩემი აზრით გორში მეორე თამაშს და დარწმუნებული ვარ რომ ყველაფერი ისე იქნება როგორც ქართულ ხალხს და ჩვენ გულშემატკივრებს გაუხარდება. და ბარემ პირველი მატჩის ანგარიში თქვაც ხომ არ შეგიძლია, იმიტომ რომ აი ეს ოპტიმიストო ხარ განწყობილი რომ ჩვენც გაგვანწყე ეს. რა ჩვენც გაგვიყვანი ჩვენც. პირველი თამაშზე იმედია ნუ ეხა ზანგარის წინასწარ რომ გეტყვით. მაგრამ შედეგი მაშინ. ხო და თავი იქნება რომ არ დავმარცხდეთ გასული თამაშს. სახში უკვე გორის დილა ძალიან დიდი ძალა არის და ყველა გუნდს გაუჭირდება ჩვენგან სამი ქულის წაღება, გამარჯვების წაღება ამ შემთხვევაში. იცი რა, მე там момцос ну заше цнели цесея განწყობილი გასაკვირველი ის ყველაზე ძალიან არის ძალიან კარგი რამდენად დარჩება თქვენი ცნელი თქვენთან ერთად რამდენად დარჩება აი როგორ ფიქრობთ თვითონ და თქვენ როგორ ფიქრობთ რა ვიცი მე რო кайფსტელია და მაგის გასაკვირველი მე როგორც ურთიერთობთ და როგორც საუბრობთ ძალიან კარგად გრძნობს თავს აქ და რა ვიცი რატო უნდა ეძებოს სხვაგან რაღაც ახლიდან დაიწყოს როცა აგერ აქ უკვე აგურაგურ შენებლობა მედის და ყალიბდება ზოლისუნარიანი გუნდი და ყოველ შემთხვევაში ჩვენ ისე არა ვართ რომ რაღაცა
ისინი არ კონდეს, რა ქვია, წინსვლა და თქვა თუ UEFA-ზე გასვლა იქნება თუ აი სტადიონი რო აი გულშემატკივარი ყავს ფინანსურადაც ასე თუ ისე ნორმალურად თვართ და რა ვიცი, ეხლა თუ ისეთი რაღაცა ძალიან დიდი გუნდი მიიწევს, კი ბატონო, გაზია საუბარი მაგრამ ვფიქრობ, რომ თვითონ ძალიან კარგად ხდება. თვითონ ძალიან კარგად გრძნობს თავს ოჯახით არის. ორი სტაბილურად ეგ ძალიან კარგია რა თქმა უნდა. კი, ჩვენც მაგაზრზე ვართ, რომ ახლა ამ წუთში ყველანაირ საშუალებას ყველანაირად გვერდში უდგევართ და ვფიქრობ, რომ მომავალშიც ესე გაგრძელდება. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ვანო ხორგუაშვილი, ნუგზარს პანდერაშვილი, გორის დილას. დამატებები. წარმატებას უსურვებთ. ნუგზარ, შენ გოლი შეგდება, იქაც და აქაც. მადლობა. იმედია გაგახარეთ. ძალიან კარგი იქნება. მოკლედ ასეთი იყო ჩვენი საფეხბურთო ტაიმაუტი ევროტურნირების წინ. შევამზადეთ ჩვენი მაყურებელი, ორი გუნდი სამოთავოსა და გორის დილას გეგმები გაგაცანით, მათი მეტოქეები, განწყობა ჩვენი გუნდებისა და ჩვენს გადაგვშენია წარმატება უსურვოთ ჩვენს 4 გუნდს ევროტურნირების სტარტზე. ჩვენ კი დაგემშვიდობოთ მომავალ შაბათამდე. კარგად ბრძანდებოდეთ, ნახვამდის.